მოგესალმებით, მინდა წარმოგიდგინოთ Xiaomi-ის შვილობილი კომპანიის QCY-ის პროდუქტი. ეს არის უსადენო Bluetooth ყურსასმენი QCY T8S. ეს არის AirPods-ის ანალოგები, საკმაოდ ბიუჯეტური ვარიანტია, სადღაც 20-დან 22 დოლარამდე ფრის AliExpress-ზე. ასევე მეორე პროდუქტია ესეთი, ის არის T8. კომპლექტაციაში მოყვა კაბელი USB Type-C და ინსტრუქცია. მეტი არ აქვს. აი ესე გამოიყურება кейსი ყურსასმენის. აქ არის ინდიკატორი. ეს არის დაკავშირების ღილაკი. ქვედა მხარეს არის Type-C-ის პორტი. საკმაოდ ბიუჯეტური მასალისგან, ანუ ბიუჯეტური პლასტიკისგან არის დამზადებული, მაგრამ კარგია, რომ ეს თითის ანაბეჭდები არ ემჩნევა. ოდნა აი ყანყალებს შიგნით. ესე იდეაში არ უნდა ხდებოდეს, უკვე ძვირადღირებულ ყურსასმენებში. მოდი წამოვიღოთ. ყურსასმენები აი ესე გამოიყურება. აქ არის ინდიკატორი, სენსორი. ესეთი სუბუქი AirPods-ის ანალოგებია. ყურსასმენში გამოყენებულია თანამედროვე ტექნოლოგია Bluetooth 5.1. Smartphone-თან დაკავშირებისთვის საკმარისია кейსის სახურავის გახსნა. არ არის საჭირო ყურსასმენების ამოღება. ეს არის ძალიან მოსახერხებელი. დამეთანხმებით ესეთი ბიუჯეტური ყურსასმენებისთვის. რაც შეეხება ერგონომიკას, ყურსასმენები წონის 4 გრამს და როდესაც მოათავსებთ ყურში 2-3 წუთის მერე გავიწყდებათ, რომ თქვენ ყურსასმენები გიკეთიათ, არავითარ დისკომფორტს არ ცნობთ. ძალიან მოსახერხებელია. ყურსასმენებს გააჩნიათ 3 მმ-იანი დრაივერები, კოდეკები AAC და SBC, რაც იმას ნიშნავს, რომ თავსებადი არის როგორც Android-თან, ასევე iOS-თან. ჟღერადობა არის დაბალანსებული. ესეთი დონის ყურსასმენისთვის, ამ ფასის დონის ყურსასმენისთვის ძალიან კარგი ხარისხი ჟღერადობა. ასევე გააჩნია აპლიკაცია თავისი QCY, სადაც შეგიძლიათ უკვე ჟღერადობის სიხშირეები დააყენოთ ისე, როგორც თქვენ მოგესურვებათ. ყურსასმენს გააჩნია თავისი საფირმო აპლიკაცია QCY, სადაც შეგიძლიათ შეხვიდეთ და გარკვეული პარამეტრები შეცვალოთ. მე ხა თქვენ წარმოგიდგენთ ამ აპლიკაციას. მოდი დავაკავშიროთ ყურსასმენ აპლიკაციას. ამისთვის საჭირო Bluetooth-ის ჩართვა. შეხედეთ. Bluetooth-ი დაუკავშირდა. ახლა ნახოთ აპლიკაცია. გვიჩვენებს, რომ მარცხენა და მარჯვენა ყურსასმენი 100%-ით არის დატენილი და кейსი 80%-ით. შევედით, აი აქ არის ეკვალაიზერი, შეგიძლიათ შეცვალოთ. აქ პოპი, ბასი, როკი, კლასიკა და ასევე ინდივიდუალურად შეგიძლიათ ჟღერადობის პარამეტრების შეცვლა და აქ არის თვითონ სენსორული მართვა, ანუ აქ არის ორმაგი ტაპი, ანუ შეხება არის პაუზა, ჩართვა, პაუზა, ჩართვა. სამმაგი არის მარცხენაზე Google ასისტენტის გამოძახება, მარჯვენაზე გეიმინგი, ანუ სათამაშო რეჟიმის ჩართვა და ორი წამის დაჭერის შემთხვევაში მარჯვენა ყურსასმენზე ხდება შემდეგ ტრეკზე გადასვლა და მარცხენაზე უკან დაბრუნება. Ну, ესეთი ეკვალაიზერი გააჩნია ამ ბიუჯეტურ ყურსასმენს. Ну, დავტესტოთ ყურსასმენის მიკროფონები. წარმოგიდგეთ თქვენ ამ ტესტს და თქვენ თვითონ გააკეთეთ დასკვნა, თუ რა ხარისხის მიკროფონები არის ამ ყურსასმენში. ეხლა ვტესტავ QCY-ის ყურსასმენის T8S-ის მიკროფონებს. ვარ სახლში, ანუ შენობაში. არ არის არავითარი ხმაური, სიწყნარია და თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, ანუ თქვენ თვითონ შეაფასეთ ამ მიკროფონების ხარისხი. ეხლა უკვე ხმაური არის საკმაოდ და ვტესტავ QCY T8S
ursasmenebis mikrofonebs da tkoiton შეგიძლიათ შეაფასოთ ამ ursasmenebis ხარისხი. Кейს აქვს 400 მილიამპერ-საათიანი აკუმულატორი, ursasmenebში თვის 50 მილიამპერ-საათიანი აკუმულატორები იტენება, ანუ ერთად 2 საათის განმავლობაში ursasmenebis სამუშაო დრო არის 3.5 საათი და შემდეგ უნდა დაიტენოს. Кейსთან ერთად გამოდის ადღაც 25 საათი. Თუ რა თქმა უნდა თქვენ უსმენთ ursasmenebს ხმის 50%. Am ursasmenes აქვს ასეამნო ბონუსი, როდესაც თქვენ ამოიღებთ ursasmenes ხდება დაპაუზება, როდესაც უკან მოათავსებთ ყურში, ხდება გაგრძელება. დაუტესტეთ ეს AirPods ანალოგები, ეს არის ბრენდული პროდუქტი, ფასი და ხარისხი და გამომდინარე არის ძალიან მიმზიდველი ursasmeni. Ვისაც გიყვართ ბიუჯეტური ursasmenები, შეგიძლიათ შეიძინოთ AliExpress-ზე, ლინკი იქნება აღწერაში. Ანუ ეს არის ესეთი QCY Terroir-ი და ასევე არსებობს მსგავსი კიდე ursasmeni QCY Terroir. მარაგები ილევა ძალიან მალე. ახლა შევედი ნახე და უკვე რამდენიმე მაღაზია ყიდი და ამ ursasmenს აღარ აქვს. Თუ ასწრებით მარტო ერთ მაღაზიაში დარჩა და მიჩქარი შეიძინეთ, დაგიჭდება სადღაც ალბათ 75-80 ლარი. Ვისაც მოგეწონათ ეს პროდუქტი, დაწერეთ კომენტარები, თქვენი აზრი გამოხატეთ. ვისაც არ აქვს გამოწერილი არხი, გამოიწერეთ, დააჭერეთ არის გამოსახულებას. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.